მე ძირითადად დაბადებული ვარ მარტვილის რაიონის სოფელ ალერში და იქ მუშაობდი ერთი 4-5 წელიწადი და მერე წამოვედი აქ სოხუმში მამიდაშვილი მყავდა ხოდა წამოვედი მასთან ბინა მომეცი სხვა ახარაფერი არ მინდა მაღაზა საბუთი მომეცი და მერე მე სამარეში წავალ თუ ცაში გავფრინდები ეს ვის რაში ვესაქმები მე ეს ცხოვრება კი არ არის არამედ არის წამება ადექი დილით კატასავი ჩამოიმანე ხელპირი მერე შეუდექი ზაყუსხას თუ გახს რაიმე გასაკეთებელი მარა თუ არა მაქვს გასაკეთებელი ჰა ვინმეს უნდა ვთხოვო შენი წირიმე ეს მომიტან აპული და მომიტან მომიტანა ხომ კარგი არ მომიტანა და კიდევ ბატონი ებრძანდება ჰა ბატონო ჩემი საპოლი კლავოტი თავი მოტეხილია მარა ოქროსავით მშვენებ აი ეს ჩემი კუხნა იყო სოხუმში კუხნის პრიბორები და კუხნა მქონდა მშვენიერი კარგი და ეს სტოლი წამოვიღე იქიდან მეტი სხვა არაფერი არ წამომიღია ხშირად დავდიოდი აფონში აფონში ვადაპატი არის ხოლმე რკინიგზიდან წყალი ჩამოდის და მერე ეხურს ვერდება თუ პერერე მქონდა იქ ვატარებდი წავიღებდი ბუტერბროდ ხოდა იქ პარკში შევჭამდი და იქ ვიჯიდი სულთა ჰაერი რომ მქონდეს აი ისეთი ადგილი მარა აქ წყალი დგას ერთ დღეს რო დაჭმოს წყალი აი აქამდე მოდის აქ ძალიან ნესტიანი ადგილია მე ვინ მომცემ შვილო ასარჩევად მე ვინ ვარ ასეთი პიროვნება